მოგესალმებით ბატონო დავით, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და სტუმრობისთვის. დავიწყოთ პირველ რიგში ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის ბოლო გადაწყვეტილებით. აღნიშნულია, რომ საბანკო სექტორი და ფინანსური სისტემა კვლავად ინარჩუნებს მდგრადობას, თუმცა გაურკვევლობა თუნდაც ბოლო მოვლენების და უკრაინაში მიმდინარე მოვლენების ფონზე საკმაოდ მაღალი არის. როგორ შეიძლება შევაჯამოთ ეს გადაწყვეტილება? რა ვითარება გვაქვს ბაზარზე ამ მიმართულებით? მოგესალმებით, როცა მიესალმებით თქვენს მაყურებელს. კი, ფინანსური სექტორი ინარჩუნებს სტაბილურობას და მეტის რიგი ფინანსური მაჩვენებლები არის მნიშვნელოვნად გაუმჯობესებული. ეს განაპირობა იმამ, რომ პანდემიის ეფექტი თითქმის სრულად მიილია როგორც ეკონომიკაზე, ასევე ფინანსურ სექტორზე და ბანკებმა მაგალითად ის კაპიტალისა და ლიკვიდობის ბუფერები, რაც ჩვენ გამოუთავისუფლეთ პანდემიისას, სრულად აღიდგინეს. ახლა ასევე უმოქმედო სასხების მაჩვენებლები არის შემცირებული და ვფიქრობთ, რომ უკვე ძალიან მალე დაუახლოვდება პანდემიამდე მაჩვენებელს. ბანკებს აქვს ჩანსაღი მომგებიანობის მაჩვენებლები და ჯამში ეს გვაძლევს სურათს, რომ თქვათ, რომ ფინანსური სექტორი არის სტაბილური. ბუნებრივია, მიმდინარე პერიოდში ვხედავთ ახალ რისკებს. ეს არის რუსეთის მიერ დაწყებული ომი უკრაინაში და რუსეთზე დაწესებული სანქციები, რაც ჩვენ ხა პირდაპირი აქტივები ჩვენ ბანკებს არ აქვთ ამ ქვეყნებში, თუმცა არა პირდაპირ ცხადია ეს გავლენას იქონიებს. ამიტომ რისკები ამ მხრივ არის გაზრდილი, გაურკვევლობა არის გაზრდილი, მაგრამ ბანკებს აქვთ იმდენად ჯანსაღი მაჩვენებლები, რომ ჩვენ ფიქრობთ, რომ მათ შორის სტრესული სცენარების რეალიზების შემთხვევაშიც კი ფინანსური სექტორის სტაბილურობის საფრთხე არ გვიდგას. აღნიშნულია, რომ ბოლო პერიოდში დაკრედიტების ზრდის ტემპი შედარებით შენელდა. შეგვიძლია თუ არა ბატონო დავით თქვათ, რომ ეს ბოლო პერიოდში სწორედ ეროვნული ბანკის მიერ გადადგმულმა რეგულაციებმა განაპირობა? ჩვენ ვიცით, რომ მხოლოდ წელს სამი რეგულაცია შევიდა ძალაში სამომხმარებლო და იპოთეკური სესხების ზრდის ტემპის შესანელებლად. რა შედეგები გვაქვს და თქვენთვის რამდენად დამაკმაყოფილებელია ეს სურათი? მართლაც მიმდინარე წელს ჩვენ რამდენიმე რეგულაცია ამოქმედეთ ამ მიმართულებით და ასევე გამამკაცრეთ მონეტარული პოლიტიკა და შედეგად ჩვენ ხედავთ, რომ საკრედიტო აქტივობა მართლაც არის შენელებული და თუ იქამდე სასხების და რაღაც პერიოდებში თქვა თუ 20%-ს კი აჭარბებდა, ეხლა არის დაახლოებით 15%-თან ახლოს, თქვა აპრილის მაჩვენებელს თუ შევხედავთ და ჩვენ ფიქრობთ, რომ დაახლოებით ამ ზღვარში გააგრძელებს საკრედიტო პორტფელის დას. ეს შეიძლება არის ცოტა უფრო მაღალი, ვიდრე თქვა ძელოდიან პერიოდში ჩვენ უყურებთ, რომ დაახლოებით 13% არის, თუ შევხედავთ რა არის ეკონომიკური ზრდა, რა არის ფინანსური სექტორის გაღმავება. შეიძლება ეს არის ოდნავ მაღალი, მაგრამ მეორე მხრივ მიმდინარე პერიოდში ეკონომიკაც საკმაოდ სწრაფად იზრდება ნომინალურ მაჩვენებელს თუ შევხედავთ, შედარებით მაღალია ხელფასების და ამიტომ შეგვიძლია თქვათ, რომ დამატებით კონციკლურად რაიმეს გამკაცრების წინაპირობა ამ ცოტას არ ქონდა. ასევე ეს რეგულაციები, რაც ჩვენ ამოქმედეთ, მაგალითად დამატებით 3%-ული პუნქტის პროცენტის და იპოთეკური სესხებისთვის, ასევე აპრილში ამოქმედა რეგულაცია, რომელმაც 1000-1500 ლარამდე შემოსავლების მქონე პირებისთვის გაამკაცრა სესხის მომსახურების კოეფიციენტის მოთხოვნა. ეს სულ ახლახან ამოქმედა, ამიტომ ჩვენ რაღაც დრო გვჭირდება, რომ დავაკვირდეთ, რა არის ამ რეგულაციების ეფექტი. მის ეფექტს ჩვენ უკვე ვხედავთ და ახლობთ ეს ეფექტი ახლოსაა, რასაც ჩვენ ველოდით, თუმცა ცხადია, კიდევ უნდა დავაკვირდეთ შემდეგ პერიოდებში, რამდენად რეალიზდება ეს ჩვენი მოლოდინები. ცხადია, ჩვენ ეს კომიტეტი გვაქვს წელიწადში 4-ჯერ, შემდეგი განხილვა იქნება სექტემბერში და ცხადი შეიძლება სხვა. დაახლოებით, აი რა შედეგები გვაქვს თუნდაც აი 1 იანვრიდან სავალუტო სესხების მაქსიმალური ვადიანობა 15-დან 10 წლამდე შემცირდა, ასევე აპრილიდან დაკრედიტების პასუხისმგებლები დაკრედიტების ჩარჩოშიც შეიცვალა, შეეძლო გამკაცრდა სამომხმარებლო გაცემის წესი. აი რა შედეგები გვაქვს ამ მიმართულებით? მაგალითად, თუ ავიღებთ იგივე 15-დან 10 წლამდე შემცირებას, აქ ჩვენ მოლოდინი იყო, რომ დაახლოებით 25% შეამცირებდა საკრედიტო აქტივობას და მართლა თუ შევხედავთ გასული წლის ბოლო კვარტალს, იმასთან შედარებით დაახლოებით ამ ზღვარში არის უცხოვრალი სესხების გაცემის შემცირება. წინა წელს იგივე პერიოდს თუ შევხედავთ, თქვა სეზონურობის გათვალისწინებით, მაშინ დაბალი იყო აქტივობა და შედარებით ნაკლები ეკლება, მაგრამ მართლაც აი წლის ბოლოს, როცა ქონდა საკმაოდ მაღალი აქტივობა ფიზიკური პირების სესხებში, იპოთეკებში, ასე უცხოვრალტაში, იმასთან შედარებით დაახლოებით 25% არის ეკლება გაცემებში, რაც ნორმალურია და ასევე ადამიანები, ვინც ახლა იღებენ სესხებს, 10 წლიან სესხებს, მათ აქვს საკმაოდ დიდი ბუფერი, რომ სტრესის დროს მოახდინონ ამ სესხების დაგძელება. რაც ასევე პოზიტიური ფაქტორია, ანუ სესხების ხარისხიც გაუმჯობესდა. რაც შეეხება აპრილის შესრულ რეგულაციას, რომელმაც სესხის მომსახურების კოეფიციენტი გაამკაცრა შედარებით დაბალ შემოსავლიანი სესხებლებისთვის, ამ შემთხვევაში მისი გავლენა არის დაახლოებით 10%. ჩვენ ხედავთ, რომ საცალო სესხების გაცემები შემცირდა დაახლოებით 10%, რაც ასევე მოლოდინების პროგლებშია. მიუხედავად ამ რეგულაციებისა, თქვენ მონეტარული პოლიტიკის ბოლო გადაწყვეტილებაში იყო მინიშნება, რომ სესხების ზრდის ტემპი მაინც არის შედარებით მაღალი, განსაკუთრებით სავალუტო მიმართულებით.
გასაუბრებით და არ გამორიცხეთ დამატებითი რეგულაციები თუნდაც რეზერვების მიმართულებით. განიხილება თუ არა ეს საკითხი სხვათაშორის აი ამ ეროვნული ბანკის მხრიდან შესაძლო რეგულაციებს ბიზნესის მხრიდან შედარებით ისეთი შეფასებები მოყვა რომ ეს ბუნებრივია გააძვირებს ხო უცხოური ვალუტის სესხებს ამატებით. განიხილავს თუ არა რეგულირებელი ისევ აი ამ რეგულაციების დაწესებას მომავალში? ბუნებრივია ნებისმიერ გამკაცებას აქვს ნეგატიური გავლენა და ცხადია ეს მათი რეაქცია ჩვენ გვესმის. აქაც თვალისწინებელია რომ მონეტარული პოლიტიკის გამკაცება ძირითადად არის ახალ არზე. ჩვენ უცხოური ვალუტაზე მონეტარული პოლიტიკის კუთხით გავლენა არ გვაქვს, თუმცა სწორედ ამით იყო ნაკანახე. მეწეღან აღნიშნავ ფინანსური სტაბილურობის კუთხით ესესხების და შეიძლება მისაღებია, მაგრამ მონეტარული პოლიტიკის კუთხით ჩვენ გვაქვს გამკაცრებული ჩარჩო და ამ ხრივ შეიძლება სასურველი იყოს შედარებით უფრო ნაკლები ესესხების და უცხოური ვალუტაში აქ საყურადღებოა რომ ის რეგულაციები რაც ჩვენ ამოქმედეთ მაინც შინამეუნეობების ესესხებს ეხება, თქვათ ბიზნეს ესესხებზე მაგალითად ამ ინსტრუმენტებს არ ქონდა გავლენა და ჩვენ ხედავთ რომ მაგალითად აპრილში იყო საკმაოდ დიდი ზრდა ბიზნეს ესესხებში უცხოური ვალუტაში. კომიტეტმა ჩათვალა საჭიროთ რომ მაშინ მხოლოდ ამის შესახებ განვაცხადეთ და ეს გადაწყვეტილება არ იყო მიღებული, სწორედ იმიტომ რომ ჩვენ ვაკვირდებით ამ ტენდენციას. თუ ეს ნათლად გამოიკვეთა რომ ლაში ჩვენ გავამკაცრეთ და აქტივობა შენელდა, მაგრამ ეს ხალხი და ეს კომპანიები იღებენ უცხოურ ვალუტაში სესხს, ამ შემთხვევაში არის კონტრაპროდუქტიული მონეტარული პოლიტიკის კუთხით და ასევე რისკები ეძდება ამ სესხლებს, რადგან ისინი იღებენ სავალუტო რისკს. ამიტომ ამის წინაპირობები ცალსახაპი წინაპირობები არ ქონდა, როცა ეს კომიტეტის გადაწყვეტილება მივიღეთ, თუმცა ამის ნიშნებს ხედავთ, ეს რისკი არის და თუ ჩავთვალეთ, რომ შემდეგ პერიოდებში ეს უკვე ტენდენცია დიდსა და უცხოური ვალუტის აქტივობა მზარდია, ეს გადაწყვეტილება იქნება. თუმცა ისედაც შეიძლება უცხოური ვალუტის სესხები უკვე გაძვირებული არის შედარებით ბოლო თვეების განმავლობაში, ისედაც შეიძლება გაიზარდოს სავალუტო სესხებს და საპროცენტო განაკვეთები გლობალურად არსებული ვითარების გათვალისწინებით. ჩვენ ცოტა ხნის წინ საუბრობდით, რომ ფედმა შეიძლება გამკაცროს კიდევ მონეტარული პოლიტიკა, ასევე ევროპის ცენტრალური ბანკიც არ გამორიცხავს განეკვეთების ზრდას. ამას რა გავლენა ექნება ბაზარზე? ხომ არ ფიქრობთ, რომ ბუნებრივად ხელოვნური ჩარევების გარეშე შეიძლება ისაც შედარებით ნაკლებად მიმზიდველი გახდეს მოსახლეობისთვის და ბიზნესისთვის შემდეგ თვეებში და შემდგომ პერიოდში უკვე უცხოური ვალუტის ესხები? დიახ, ერთ-ერთი წინაპირობა ასევე რატომაც გადაწყვეტილება არ მიიღოთ, იყო სწორედ ეგ, რომ ხედავთ ბაზარზე საპროცენტო განეკვეთების ზრდას, მაგალითად უცხოური ვალუტაში დოლარში დაახლოებით პროცენტნახევარით უკვე გაიზარდა საპროცენტო განაკვეთები მათ შორის ბიზნესისთვის. ამიტომ ამასაც ველოდებით, ამას ექნება თუ არა გავლენა საკრედიტო აქტივობაზე. ცხადია, თუ ამას შეანელა აქტივობა, ამ შემთხვევაში ასეთი გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული. თუმცა მეორე მხრი ეკონომიკის და ნომინალურად არის საკმაოდ მაღალი. ლარში ჩვენ გამკაცრებულ მონეტარულ პოლიტიკას შევინარჩუნებთ შემდეგ პერიოდებშიც. ამიტომ თუ თქვათ ფედერალური სარეზერვო სისტემის გამკაცრება ან ეს გამკაცრების თქვათ გადმოცემა საქართველოს ეკონომიკაზე იყო შედარებით დაბალი და დოლარში აქტივობა გრძელდება, ამ შემთხვევაში ასეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული. დედოლარიზაციის მიმართულებით გადგმული ნაბიჯებით რომ შევაფასოთ, ბოლო პერიოდში არის ტენდენცია რომ უკვე სესხების 50%-ზე მეტი, მცირედით მეტი არის ლარში დენომინირებული, თუმცა ეს არ ეხება როგორც თქვით ბიზნეს სესხებს, აქ 66% დაახლოებით ბოლო მონაცემებით კვლავაც არის უცხოური ვალუტის სესხები. რამდენად დამაკმაყოფილებელია მარეგული რეგულირებისთვის ეს ლარიზაციის ზრდის ტემპი საბანკო სექტორში, თუ უფრო ვთქვათ შედარებით ნელი ტემპებით მიმდინარეობს ეს პროცესი კვლავ? ჩვენ ამ პროცესს უყურებთ როგორც გრძელვადიან პროცესს, იმიტომ რომ შეუძლებელია რომ მოკლე ვადაში მივაღწიოთ რაღაც რადიკალურ შედეგს, ამიტომ უყურებთ ხოლმე შეიძლება ტენდენციას. ტენდენცია ვერ ვთქვით რომ ნელია, თვითონ ზომიერი შედეგია და დაახლოებით ის არის ცვლოდით, იმიტომ რომ დედოლარიზაციის კუთხით ჩვენი ნაბიჯები არის თანმიმდევრული, თუმცა საკმაოდ თხილი ყოველთვის, იმიტომ რომ არ გვინდა რომ გამოიწვიოთ ასე ვთქვათ ფინანსური შუამავლობის წყვეტა, როცა ბანკს აქვს უცხოური ვალუტის ანაბრები და ვერ ახერხებს ეს გაცემას ეკონომიკაში, იმიტომ რომ ეს შეაფერხებს ეკონომიკურ აქტივობას. ამიტომ ეს არის ხომ თანმიმდევრული და ნელი ნაბიჯები, თუმცა ჩვენ ხედავთ საკმაოდ პოზიტიურ ტენდენციას. დოლარიზაცია არის დაახლოებით 15-20% შემცირებული ბოლო 5 წლის განმავლობაში და ფიქრობთ რომ ეს ტენდენცია გაგრძელდება, თუმცა დონე გეთანხმებით საკმაოდ მაღალია, თუნდაც საშუალო ჯამურ პორტფელზე 50%, თუ შევადარებთ რეგიონის ქვეყნებს, რომელიც ასევე დოლარიზებული არის, საკმაოდ მაღალი. ანუ შედეგით იმაჩვენებლით, რაც გვაქვს, არ ვართ კმაყოფილი, თუმცა ტენდენცია არის იმედის მომცემი, ეს ინსტრუმენტები შენარჩუნდება, თუ საჭირო იყო შეიძლება დამატებით ინსტრუმენტებიც იქნას განხილული და ვფიქრობთ, რომ მიზანს რომ მივაღწიოთ ფინანსურ სექტორის დიდწილად დედოლარიზაციას და იმას რომ არაჰეჯირებული სასხებლების დიდი ნაწილი არ იღებდეს უცხოური ვალუტის რისკს, ვფიქრობთ, რომ შემდეგ წლებში იქნება მიღწევა. ამ ბატონო, როდესაც დოლარიზაციაზე ვსაუბრობთ, აქ თქვათ ორმაგი რისკი არის სავალუტო და საპროცენტო, ხო? თუმცა ალბათ ამეთანხმებით, რომ რისკი არის უცხო ეროვნულ ვალუტაში ლარში სესხის აღებისასაც, როდესაც ეს
ეს რისკი ბოლო პერიოდში რეალიზდა იმ მიმართულებით, რომ ეროვნულ ბანკს მარეგულირებელს მოუწია გამკაცრება მნიშვნელოვანი რეფინანსირების განაკვეთის, ამან ბუნებრივია გააძვირა თუნდაც ლარში აღებული იპოთეკური სესხები. რამდენად ხედავთ, რომ აქაც არის შედარებით მნიშვნელოვანი რისკი უფროს ლარში სესხის აღებისას და ხომ როგორ უყურებს ამ რისკს უკვე ეროვნული ბანკი, რადგან აი ჩემ გარშემოც თუნდაც იგივე იპოთეკური სესხი ადამიანებს მნიშვნელოვნად გაუძვირდათ სწორედ ბოლო თვეების განმავლობაში ყოველთვიური მომს გადასახადი. იახა, პრობლემის შესახებ ჩვენც შირად გვესმის, საპროცენტო რისკი ამ ბოლო დროს რეალიზდა, თუმცა თუ შევხედავთ მთლიან პორტფელს, მაგალითად იპოთეკების შემთხვევაში 80%-ზე მეტი არის ხვრადგანაკვეთიანი. ანუ სესხების უდიდეს ნაწილს დაუდგა ეს რისკი, თუმცა მეორე რისკი არის ბუნებრივი რისკი, როცა იღებს ხვრადგანაკვეთიან სესხს. ამას მოსდევს ხოლმე რაღაც ეპიზოდები, თქვა ეს არის საშუალო 10-წლიანი, 15-წლიანი სესხები და ცხადია რაღაც ეტაპზე იქნება მის გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა და პროცენტების და რაღაც ეტაპზე შერბილება. ამიტომ ჩვენ ხედავთ პრობლემას იმაში, რომ სესხების დიდ ნაწილს არ ქონდა შეიძლება სწორად გააზრებული ეს რისკი და ასევე ამის პრაქტიკა ისტორიულად არ ქონია. ამიტომ მოგესალმებათ, რომ მაისიდან ჩვენ დამატებით მოთხოვნა შემოვიღეთ, რომ ვინც ხვრადგანაკვეთიან სესხს იღებს, ბანკმა უნდა გაითვალისწინოს, რომ 3% პუნქტით პროცენტის ზის შემთხვევაში სესხებს არ შეექმნება გადახდისუნარიანობის პრობლემა. ცხადია, ეს არის მხოლოდ პრობლემის ერთი მხარე, იმიტომ რომ გადახდისუნარიანობის მიუხედავად შეიძლება მისთვის უბრალოდ მძიმე ტვირთი იყოს გაუთვალისწინებლად ასე ვალისტვირთის და ამ ხრივ ჩვენ ვთქვათ ფიქრობთ რა შეიძლება გაკეთდეს. ბუნებრივად ცნობადობის გაზდა არის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ამ კუთხით და ასევე ვთქვათ თუ შეიძლება რამენერად წავახალისოთ კომერციული ბანკები, მათი რისკის მართვის ჩარჩო გავაუმჯობესოთ, ასევე ვთქვათ შეიძლება რაღაც ეს ბენჩმარკ განაკვეთი რაც გვაქვს ინტერბანკ ბანკთა შორის ბაზარზე, ეს გახდეს უფრო სტაბილური და მეტად გამოყენებული და იქნება ამით მივახცეთ იმას, რომ კომერციულ ბანკებმა შედარებით უფრო მეტი ვადით ფიქსირებული სასხები გასცეს და მომხმარებლებს მეტი აქცენტი გააკეთოს ამაზე, იმიტომ რომ ამრის ჩვენც სალსახად ხედავთ, რომ სასხებების დიდ ნაწილს არ ქონდა სწორად შეფასებული ეს რისკი. ახლა მაინც არის გარკვეული წილი თუნდაც იპოთეკურ სასხებში, როგორც ჩემი ინფორმაციით შედარებით ნაკლები ბუნებრივია სხვა განაკვეთთან მიმართებაში, მაგრამ აი ახლა ბანკები რატომ ვერ გაცემენ უფრო აქტიურად თუნდაც ფიქსირებული განაკვეთის სასხებს და რას განიხილავს ეროვნული ბანკი, როგორც შეიძლება თქო თუ როგორც თქვენ აღნიშნეთ მეტი წახალისება იყოს, რომ აი ლარშიც ეს საპროცენტო რისკი გარკვეულწილად მოსახლეობისთვის მოიხსნას? ამ შემთხვევაში საპროცენტო რისკი რომელიცაც ერთი წყვილი ბანკებს აქვს მოკლევადიანი ვალდებულებები და ამ ხრივ თუ შეიძლება რამე გაკეთდეს, რომ თქვა დაგძელვადიან ეს ვალდებულებები სადეპოზიტო სერტიფიკატებით ან სხვა ტიპის პროდუქტებით, რომ ამ შემთხვევაში რისკის შემცირება და ასევე დაზღვევის ინსტრუმენტები რომ განვითარდეს ბაზარზე, მათ შორის საპროცენტო რისკის და სწორედ ამაზე მუშაობთ, რომ ბანკთა შორის ბაზარი განვითარდეს უფრო მეტად. ბანკები შეძლონ რაღაც კუთხით ეს რისკები დაასკვნა და ასევე თქვა 2 წელი ფიქსირებული ეს ჩვენ ბაზარზეა განვითარებული 2 წელი ფიქსირებული და პირობითად შემდეგ 10 წელი ცვლადი. შეიძლება რომ ეს წავიდეს იმ კუთხით, რომ იყოს თქვა 5 წელი ფიქსირებული, ან კიდევ უფრო მეტი ვადით და ასევე +3% პუნქტი საპროცენტო განაკვეთის სტრესი, რა ჩვენ მაისთან ამოქმედეთ, ფიქრობთ რომ სასხელების რაღაც ნაწილს მაინც ასევე წაახალისებს, რომ ფიქსირებული სასხი აიონ. თუმცა ბუნებრივია რისკის დაზღვევა რაღაც ხარჯიზდება და ეს ფიქსირებული პროცენტიანი სასხი იქნება ცოტა უფრო ძვირი, ვიდრე სხვა განაკვეთიანი. სწორედ ამან განაპირობა ის, რომ ბაზრის ზედა ნაწილი დღეს არის ცვლადი, რომ იყო შედარებით ROI-ი და შეიძლება ნაწილის სასხლებისთვის მიმზიდველი, ვინც სწორად შეაფასა საპროცენტო რისკი. ნახოთ ამ მიმართულებით რა ნაბიჯებს გადადგას მარეგულირებელი. ჩვენი საუბრის ბოლოს რომ ვისაუბროთ ასევე მონეტარულ პოლიტიკაზე და ინფლაციურ მოლოდინებზეც, აღნიშნული არის, რომ გავრკვევლობა დიდია ბაზარზე, სოფლიოშიც, იგივე ამერიკაში, ევროკავშირის ქვეყნებშიც. ბოლო პერიოდში კიდევ ერთი ადგილობრივი შიდა ფაქტორი დაგვემატა, ეს არის თუნდაც ბუნებრივი აირის გაზის მნიშვნელოვნად გაძვირება კომერციული სექტორისთვის 1 ივლისიდან. თავად ბიზნესი უკვე ამბობს, რომ მათ მოუწევთ ამის გამო მომდენო თვეებში სხვადასხვა პროდუქტებზე, იგივე სასურსათო პროდუქტებზე ფასების და მარეგულირების ეროვნული ბანკის შეფასებით ამას რა გავლენა ექნება ინფლაციურ მოლოდინებზე და ხომ არ შეიძლება მცირედით მაინც დაკორექტირდეს ეს პროგნოზები, რაც ეროვნულ ბანკს აქვს ინფლაციასთან მიმართებაში? ბუნებრივია ნებისმიერ ტიპის გაძვირებას აქვს გავლენა ინფლაციაზე და ამ შემთხვევაში გაზი შეიძლება პირდაპირ შედის სამხმარებლო კალათაში, მაგრამ ამ კომპანიებს ადრე თუ გია მოუწევთ, რომ ეს ხარჯი გადასცენ მომხმარებელს და გარკვეულ პროდუქტებზე იქნება ნამდვილად ფასების და ჩვენ შეფასებით ეს ჯამურად სამხმარებლო კალათაზე მოახდენს +0.3% პუნქტის დისკავლენას ფასებზე და ვფიქრობთ, რომ
ჩვენ შეფასებას არის, რომ წლის განმავლობაში ინფლაცია შენარჩუნდება მაღალ ნულზე, დეკემბრისთვის იქნება დაახლოებით 8 პროცენტული პუნქტი, თუმცა შემდეგ ეს კლება გაგრძელდება და დაახლოებით მომდევნო წლის მეორე კვარტალში ველით, რომ ის დაუახლოვდება მიზნობრივ მაჩვენებელს. ცხადია, ინფლაციის დიდი ნაწილი არის დღეს იმპორტირებული. ჩვენ ხედავთ, რომ ამის ძირითადი წყარო, როგორც თქვენ სიუჟეტშიც იყო, არის საერთაშორისო სასაქონლო ბაზრებზე მიმდინარე მოვლენები, ასევე საწარმო ჯაჭვის წყვეტები და ამ კუთხით, ვთქვათ, იგივე რუსეთსა და უკრაინაში მიმდინარე მოვლენები, ვთქვათ, საომარი მოქმედებები, დაწესებული სანქციები, ზდის, ვთქვათ, ფასებზე წნეხს და ასევე ზდის გაურკვევლობას ამ კუთხით. ამიტომ არის, რომ ჩვენ ვინაჩუნებთ გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკას, საკმაოდ ხანია უკვეთ რაც გამომკაცრეთ, ას ჩვენ მომდინც არის, რომ შემდეგ თვეებში აუცილებლად შენარჩუნდება და ამ კუთხით ვფიქრობთ, რომ ადგილობრივ ბაზარზე შევაკაოთ ინფლაციური მოვლენები. თუმცა, როგორც აღნიშნეთ, ინფლაციის ძირითადი წყარო არის იმპორტირებული, ამიტომ იმაზე გავლენა შეიძლება. გამკაცრებას რამდენად შეიძლება ველოდოთ და კიდევ ვთქვათ, შემდგომში ზრდას კიდევ. დღეს საკმაოდ გვაქვს გამკაცრებული 11%-ია, ეს მოვლენები არის, თვითონ შენარჩუნდება. თუმცა, ვთქვათ, შემდგომ პერიოდში გამკაცრებთ თუ არა, ამის თქმა ახლა რთულია, იმიტომ რომ კომიტეტი რეგულარულად გვაქვს და ამის ცალცალა წინაპირობა რო ყოფილიყო, აუცილებლად აქამდეც გამკაცრებთ. ვფიქრობთ, რომ ბუნებრივი და ნორმალური დონეა ახლა რაც გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი დღევანდელი რუბრიკის სტუმარი იყო დავით უტიაშვილი, ეროვნული ბანკის ფინანსური სტაბილურობის დეპარტამენტის უფროსი.